მე ძალიან მიჭირს იმის ყურება, რომ სამწუხაროდ ვხედავთ გარკვეულ დამაპირისპირებელ ხმებს, კომენტარებს, შეფასებებს თავად ეკლესიის შიგნიდან, რაც ვფიქრობ, რომ არ ეკადრება პატრიარქის ხსოვნას. სინოდის თითოეული წევრი, ყველა ეპისკოპოსი ხელდასმული არის კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორის მიერ. ყველა არიან მისი სულიერი შვილები. ასევე კათოლიკოს პატრიარქის მიერ მოსახდეთ გამორჩეული, უკვე წლების წინ გამორჩეული იყო მეუფე შიო. მე მგონი ყველამ უნდა პატივისცეს უპირველეს ყოვლისა კათოლიკოს პატრიარქის ხსოვნას, ყველა უნდა ღირსეულად ატაროს ის ხელდასხმა, რომელიც პატრიარქისგან აქვს მიღებული და ყველამ უნდა ღირსეულად გაუძღვეს იმ საქმეს, რომელიც მათ გადააბარა კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ. ეს არის, ვფიქრობ, ყველას მოლოდინი, უპირველეს ყოვლისა მრევლისაც, საზოგადოების მოლოდინი, ეკლესიის მიმართ და სინოდის მიმართ. ამიტომ მე ყველას მიმართ მექნება უმორჩილესი თხოვნა, რომ ღირსეულად გაიარონ ეს პროცესი, რომ ღირსეულად გაგრძელდეს ის საქმე, რომელიც კათოლიკოს პატრიარქმა თავისი ნახევარსაუკუნოვანი მოღვაწეობით თითოეულ მათგანს ჩააბარა. და ამ დიდ განსაკუთრებულ მდგომარეობას, რასაც ქვია სინოდის წევრობა, ეპისკოპოსობა, სულიერი წინამძღრობა ეპარქიისა, სჭირდება სპეციალური და განსაკუთრებული პასუხისმგებლობით ტარება და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ყველა თითოეული წევრი ერთი პატრიარქის მიერ არის გამოვლენილი და ხელდასხმული და ამიტომ მიჭირს მე, როცა უსმენ ისეთ კომენტარებს, როდესაც ხდება უფრო სხვა სფეროდან, პოლიტიკის სფეროში უფრო ჩვეულებად ქცეული გარკვეული სიძულვილის ენით საუბარი და შეფასებები. ამიტომ მე ყველას მოვუწოდებ, რომ თავი შეიკავონ მსგავსი შეფასებებისგან. ხედავთ, რომ ხელისუფლება ჩვენ ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება ვიყოთ ამ მხრივ მორიდებული ჩვენს კომენტარებში და მივცეთ შესაძლებლობა ჩვენს ეკლესიას და წმინდა სინოდს, რომ ეს პროცესი ღირსეულად იქნას გაძღოლილი და ჩვენმა სინოდმა გამოავლინოს მომავალი კათოლიკოს პატრიარქი. ბატონ შალვა, ხშირად გეკითხებით ხოლმე ოპოზიციის დაპირისპირებაზე, თუმცა ურთიერთდაპირისპირების შემდეგ ისინი საკუთარი მხარდამჭერების კრიტიკაზე გადავიდნენ. ჩვენ ვნახეთ სულ ვარგის ჯაფარიძის მიერ გავრცელებული ვიდეო საკუთარი მხარდამჭერების მისამართით და ის თვლის, რომ ხალხის გამოღვიძების ვალდებულება თავად ოპოზიციას არ გააჩნია. რაზე მიანიშნებს მათი მხრიდან მათივე მხარდამჭერების კრიტიკა? როგორ აკვირდებით თქვენ ამ პროცესს? ჩვენ არ დაგვაუწყეს, ეს ის ხალხია, ეს ის რადიკალური ოპოზიცია, რომელმაც მათი მხარდამჭერების მიერ მინიჭებული მანდატები დახიეს და პარლამენტი დატოვეს. ასე რომ მათ არანაირი ანგარიშვალდებულება ქართული ხალხის და მათ შორის საკუთარი მხარდამჭერების მიმართ არ გააჩნიათ და ამაზე ვსაუბრობდით ზუსტად, როდესაც ვამბობდით, რომ მანდატების დახევა ეს არის უპირველეს ყოვლისა საკუთარი ამომრჩევლისთვის ამ მანდატების სახეში შეყრა. პრობლემა იმაში არის, რომ ამ ხალხს ყველას ერთადერთი ვის მიმართაც აქვთ ანგარიშვალდებულებას, გრძნობენ, ერთადერთი ვისაც გრძნობენ, ეს არიან უცხო ძალები და ვხედავთ ჩვენ, რომ ისინი თავს ლაღად ვერ გრძნობენ რეგიონში შეხვედრები და ხალხთან შეხვედრებში. ისინი თავს ლაღად გრძნობენ ელჩებთან ოფისებში, ლაღად გრძნობენ ბრიუსელის სხვადასხვა დერეფნებში. ეს არის მათი ბუნებრივი გარემო, ვინაიდან საიდანაც იღებენ დაკვეთას, მათ მიმართ გრძნობენ საკუთარ ანგარიშვალდებულებას და ის დაკვეთა, რაც მათმა ამორჩეველმა მისცე 2024 წელს, ვნახეთ როგორ მოეპყრნენ ამ დაკვეთას, მანდატები დახიეს და გადაყარეს ნაგვის ურნაში. აი ეს არის მათი დამოკიდებულება ქართული საკუთარი ამომრჩევლის და მხარდაჭერის მიმართ. ერთადერთი, ვისაც ისინი ვერ უბედავენ ასეთ ტონს, ეს არიან ზოგიერთი უცხოელი ელჩი, რომელიც ვხედავთ ჩვენ, რომ მათთან კონსპირაციულ შეხვედრებს და დირექტივების მიცემით არის დაკავებული და პოლიტიკური ჯგუფები ქვეყნის გარეთ, რომლებთანაც ისინი თავს ერთადერთი, რომლებთანაც ისინი თავს ვალდებულად გრძნობენ. შუა დერეფნებზე და სახელმწიფო ახალი გეოპოლიტიკურ გამოწვევების ფონზე ენერგეტიკის ტემპერატურების გადაუდებების პრობლემა ჩვენთვის აზერბაიჯანსა და ირანის შორის გაფორმებულების შექვეშუმრობა. 4500-ზე მეტი გასაღებელია აზერბაიჯანმა იტალიაში და იტალიის 16%-ს მომარაგებს ნავთობით. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს საქართველოს გვარით. ამ პროცესებში საქართველოს როლი რამდენად მნიშვნელოვანია და როგორ აზიის დაკავშირებას მთელი ჩვენი ქვეყნის რა თქმა უნდა, ეს არის ბუნებრივი პროცესი, რომელიც რამე სიახლე არ არის. ასე არის საუკუნეები. აბრეშუმის გზა ტყუილად კი არ გაიარა, აქ, იმიტომ გაიარა, რომ მაშინაც, ისევ როგორც ახლა, ეს იყო ყველაზე მოკლე, ყველაზე უსაფრთხო დამაკავშირებელი ევროპასა და აზიას შორის. ეს ზოგიერთი ევროპელი ბიუროკრატია არის, რომ გეოგრაფიაში ვერ ერკვევა, როგორც ამას წინ ერთ-ერთ სიუჟეტში ვნახეთ, რომ მათ შორის საფრანგეთის საგარეო საქმეთა, ევროპის საქმეთა მინისტრმა ირანი ვერ მოძებნა რუკაზე, ასე ვერ მოძებნიან ხოლმე სად არის საქართველო და გონია ზოგიერთ ევროპელ ბიუროკრატს, რომ საქართველო შეიძლება თავზე გადაახტე და ისე დააკავშირო ევროპა აზიასთან, მაგრამ გეოგრაფიასთან ჭიდილი ჯერ არავის მოუგია, ასე რომ ის ბიუროკრატები, რომლებიც ფიქრობენ, რომ საქართველოს გვერდის ავლით ან საქართველოს ვერ დანახვით რაიმეს შეძლებენ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დამარცხდებიან გეოგრაფიასთან. რაც შეეხება საქართველოს როლს და მეორე განზომილება კიდე. ჩვენ რომ დაგვეჯერებინა ბრიუსელისთვის, შევსულიყავით რუსეთთან ეკონომიკურ ომში, რისკენაც ისინი გვიბიძგებდნენ სანქციების დაწესებით და ჰაერის ჩაკეტვით და ასე შემდეგ. რა გაზს მიიღებდნენ და რის ტრანსპორტირებას შეძლებდნენ დღეს ევროკავშირში. აი ამაზე უნდა დაფიქრდნენ. ისინი არა მხოლოდ ჩვენ გვაზიანებენ, ეს აი მთელი პრობლემა ბრიუსელის ბიუროკრატიის არის ის, რომ ისინი არავისგან არჩეული ხალხია, რომლებიც არ მოქმედებენ საკუთარი ხალხის, ვგულისხმობ ევროკავშირის მოქალაქეების ინტერესებითაც კი. ისინი არათუ მხოლოდ ჩვენ გვაზიანებდნენ და ჩვენ ეკონომიკურ ნგრევისკენ გვიბიძგებდნენ, ისინი ევროკავშირსაც აზიანებდნენ. ჩვენ რომ მათ ავყოლოდით და შევსულიყავით ეკონომიკურ ომში რუსეთთან, საქართველოს ეკონომიკურ ნგრევასთან ერთად ისინი აბსოლუტურად მოწყვეტდნენ საკუთარ წვდომას რესურსებზე, ენერგეტიკულ რესურსებზე იქნება ეს თუ ტრანსპორტირების გზებზე. აი ასეთ ხალხთან გვაქვს ჩვენ საუბარი, როდესაც ვსაუბრობთ ევროპულ ბიუროკრატიაზე, რომლებიც საკუთარი ცხვირის იქით არ იყურებიან, ერთადერთი რასაც ხედავენ, ეს არის საკუთარი სამუშაო ოთახის მაგიდა, სადაც რაღაც ფურცელს დაუდებენ და იმ ფურცლის მიხედვით უნდა იმოქმედნენ. რა ხდება გარეთ ევროკავშირში და რა პრობლემებიც ეხლა აქვს ევროკავშირს ეკონომიკური სტაგნაციის პირობებში, ესეც არის მათ შორის ბრალი ევროპული ბიუროკრატების წინ დაუხედავი ქცევისა და უარესი იქნებოდა ჩვენ რომ მათთვის დაგვეჯერებინა. ასე რომ საქართველომ არა მხოლოდ საქართველოს ხელისუფლებამ, არა მხოლოდ საქართველო გადაარჩინა ეკონომიკურ ნგრევას იმით, რომ არ ავყევით ჩვენ ბრიუსელის მოწოდებებს და ბრჭყალებში რჩევებს, არამედ გადავარჩინეთ ევროკავშირიც, რომელსაც აი აქ რეგიონი თუ აირეოდა, უარესი ეკონომიკური ნგრევა ექნებოდა დღეს თავად ევროკავშირში. კიდევ ერთხელ, რაც შეეხება ევროპარლამენტს, ჩვენ ხედავთ, რომ ამ ხალხთან ჩვენ სასაუბრო სულ უფრო ნაკლები და ნაკლები გვრჩება. ჩვენ ვართ ღირებულებით ორ განსხვავებულ პოლუსზე. ევროპარლამენტის სახით ჩვენ გვყავს საბჭოთა კავშირის სახალხო დეპუტატთა ყრილობის რეინკარნაცია, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ყველაფრით, ესთეტიკით, რასე იკვნევიჩიანის რუსული აქცენტით, ყველაფრით აბსოლუტურად სრული რეინკარნაცია არის უკვე სახალხო დეპუტატთა ყრილობის, ხოლო ჩვენ ვფიქრობთ ევროპულად, ჩვენ ვფიქრობთ როგორც დემოკრატიული ქვეყანა, ასე რომ ჩვენ გვაქვს, ჩვენ შორის არის ღირებულებითი უფსკრული. ქართულ ღირებულებებთან ის რაღაცა ღირებულებითი აჯაფსანდალი, რომელიც დღეს ევროპარლამენტში ხდება, ამასთან ჩვენ არაფერი საერთო არ გვაქვს და ვერც გვექნება. ევროკავშირის ეს ინსტიტუცია უნდა შეიცვალოს თვისებრივად იმისთვის, რომ საქართველოს პარლამენტს და საქართველოს შეეძლოს მასთან რაიმე სახის ურთიერთობა. საბჭოთა მენტალიტეტის მქონე ადამიანებთან, გორბაჩოვის თანამებრძოლებთან და ფაშისტური განცხადებებით გამორჩეულ ხალხთან ქართულ ხალხს არაფერი საერთო არ აქვს. ბატონო შალვა, გიორგი ოძელავის დაკავებასთან დაკავშირებით გკითხავთ, როგორია ზოგადად სახელმწიფოს მიდგომა? წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებით, რადგან მას სწორედ ჯაშუშობას ეტოვებენ უცხო ქვეყნის სასარგებლოდ. ნუ მძიმე ბრალდება არის და ეს არის ხა სრულად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პროკურატურის მართლმსაჯულების საკითხი, რათა ყველა დეტალი გაირკვევს, დადგინდეს. თუმცა თავისთავად ვფიქრობ მნიშვნელოვანი არის, რომ უსაფრთხოების სამსახურმა ერთ-ერთ პრიორიტეტად გამოაცხადა კონტრდაზერვითი საქმიანობა. ჩვენ ვხედავთ თანამედროვე სამყაროში, როგორ გამოიყენება სხვადასხვა ინსტრუმენტები იმისთვის, რომ დაიმორჩილონ ქვეყნები, დაიმორჩილონ საზოგადოებები. დღეს ეს არის, ადრე თუ იყო სამხედრო ძალა, უფრო პრიორიტეტი, დღეს ეს არის რბილი ძალა, ინფორმაციული ომი, რომლითაც ცდილობენ დაიმორჩილონ საზოგადოებები და ხალხები. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ზოგადად კონტრდაზერვითი საქმიანობის პრიორიტეტად გამოცხადება და ჩვენ ვხედავთ სამწუხაროდ თუ როგორ არიან ჩვენს შორის ადამიანები, რომლებიც ღიად თუ ფარულად მუშაობენ სხვა ქვეყნებზე ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ ამ სახელმწიფო იყოს ძლიერად მობილიზებული.